დილის მზის სხივია ჯერაც არნახული გრძნობა მოქმედების. უცხო განთიადი პირველ გაღვიძება სიცის ვაჭექებდით, უცხო სამყაროში ბევრი სასწაული გაქვს არამოსვენების, მაგრამ ჯერ არ ვიცით რამდენს ვირხინებთო ჩვენ თავს ვაჯერებდით. ახლა აზრებს ვაწყობ, გეგმებს მიყოლებით, მეც რო რამე შევქმნა რამდენს ვიღონებდი, მაგრამ ვფიქრობ ერთზე. ამას ვფიქრდები მხოლოდ ცოცხლობთ, ცოცხლობთ და არ ვის ვფრთხილდებით. ამ ფიქრებში ვარ და ალბათ ასე მიწევს, ამას ვერავცდები. აღარც იზღიმილი მხოლოდ გაყინული სახეს შემახმება, ან რა გამაღიმებს ხალხის შემხედვა, რეომია აქ რაშრობით მხოლოდ სიბოროტეს დრო აქვს გამეფების თანახმ შემართება. დილის ზითმოსულის დროა შებინდების. ისევ იგივე და გამთენი ისას ვეღამეს ვათენებდი, ხმასაც აღარელი შიშით გაცინების ხმა, შეცოდვების ამას გადმოვცემდი ასე თეთრ ფურცელზე, მელას ვაწვეთებდი, დროს ვერავინ შეცვლის. თვითონ შევიცვლებით დროის დაბრალებით, ცოდვა დავიდეთ და აღიარებისას დროს ვევაწერებდით, სხვა დრო მოვიდა და ბრალი მისიაო, თან ჩვენ ცვეთახმები თითქოს უცოდველად წლები დავტოვეთ და დროებს ვაშველებდით. ახლა ბერდები და უფალს მადლობა, რომ ამდენს გაუძელი, წვიმაში ვიდექი და ნისლად კვამლი იყო არეს მოდებული, წვიმა ციდან არა, წვიმა ტყუებისა ცეცხლში გახვეული, ალში ვიდექი და ხელებ გადაშლილი სიკვდის მოველოდი. ახლაც იგივეა, ისევ უგულობა ხალხის ხოცვაჟლეტა, მაგრამ დაღლილი ვარ, ისევ ისია, თუ ამდენს ვეღარ ხვდები. ყველა გრძნობა გაქრამ, ჯერა იმედი, რომ ახლაც ჩემთან რჩება თითქოს სულდასრულდა აქ ის ყველაფერი, რასაც ვაკეთებდი. ხმები თითქოს ისმის ზარი ეკლესიის, ან ისევ მეჩვენება, ისევ ტირილის და ისევ გოდების ხმა. ალბათ ვაცილებდი ისევ იმ ღამეებს, ფიქრში გათეული გზად მემეფეთება კარის სახელურით. შიგნით შევედი, სხვა სარცრას ვაპირებდი, კართან იჯდა ვიღაც, მსგავსი ჩემივე და სახეცრემლიანი, მივალკითხავ მეთქი ცრემლი, რატომ დაგდის იქნებ გიშველიდი, ასე შემომხე და ღიმილ გარევითთან ისევ ნაღვლიანი მითხრა, სიკვდილი ვარ, ჩემიც მეყოფაო, აქ რას მომიხვედი, ისევ გაეღიმა, თან ტირილით მითხრა გვერდზე დამიჯექი, ცრემლი ჩამომვარდა და მეც ჩამოვჯექი სახი გაკვირვებით, რატომ გაგიკვირდა მე, რომ სიკვდილი ვარ, თან არ გაიქეციცი. ასეთი ვარ ხალხი, ცილ სამწამებს არ ვისაქარველი, არც რა ცელი აქვს, არც სახესაშინელი, შავი მოსასხამი არსაც შემინიშნავს სახეც კაცისფერი, თითქოს არაფერი ხალხთან განსხვავებით მსგავსი საფიქრალით, როგორც მგლოვიარენ, არ ვისარველიო, რატომ ვერ იგრძენით.